სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინისათა ამინ ჩვენთან არს ღმერთ დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წერვისათვის ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს დღეს არის ხარება ყველა წმინდისა ღვთისმშობელისა ანუ როდესაც მთავარანგელოზმა გაბრიელმა ახარა ყველა წმინდა ღვთისმშობელს რომ მისგან იშვებოდა მხსნელი გამოეცხადა მთავარანგელოზი გაბრიელი ქალწულ მარიამს და ასე მიესალმა რომ გიხაროდენ მიმადლებულო უფალი შენთანა და მარიამი ფიქრობდა რომ რას უნდა ნიშნავდეს ეს მოკითხვა ასეთი მოკითხვა რას უნდა ნიშნავდეს და ანგელოზი უხსნის რომ ნუგეშინია მარიამ აჰა მუცლად იღებო და შობ ძესო და სახელად უწოდებ იესოს რადგანო მადლი ჰპოვეო ღვთის წინაშე აი მოდი ამ სიტყვებზე ორიოდე სიტყვას ვიტყვი აი მადლი ჰპოვე ღვთის წინაშე ხო ღმერთმა თვითონ უკეთ იცის ვის რა მისია შეხვდეს ამ წუთისოფელში და წარმოიდგინეთ ახლა აი უბრალოდ მე რომ ამაზე ვფიქრობ აი რაღაცა ყოველთვის დაკვირვებული ვარ რომ როგორ შეიძლება ადამიანი ადამიანს ამხელა მისია ერგოს რომ აი მისგან ღმერთი განკაცდეს აი როგორი უმაგალითო ადამიანი უნდა იყოს და სწორედაც ასეთი არის ყველა წმინდა ღვთისმშობელი ახლა წარმოიდგინეთ აი რამდენჯერ შევხედრი ვართ ან შეიძლება ჩვენც მოგვსულია ასე რომ ჩვენი შვილი რაღაცას პატარა კარგად გააკეთებს და არ იქა ჩვენ გონია რომ აი ჩვენი შვილია დედამიწაზე ყველაზე კარგი და ჩვენ ყველაზე კარგი მშობელი ვართ აი რამდენჯერ შევხედრი ვართ ჩვენ თავშიც შეგვიმჩნევი ალბათ და სხვა სხვებსაც უთქვამთ რომ ასეთი რამე გამიგონია რომ შვილის ქება ამ პარტავნების ნიშანია და მშობლის ქება მადლიერებისა შვილის ქება ამ პარტავნების ნიშანია და მშობლის ქება მადლიერებისა ანუ როდესაც ჩვენ შვილს ვაქებთ ის ხო ჩვენი გაზრდილია და ესე იგი ჩვენ ვართ აი ნახე რა კარგები ვართ რომ ჩვენ ესეთი შვილი გავზარდეთ მაგრამ თუ მშობელს აქებს ადამიანი ესე იგი მადლიერია მშობლის ახლა წარმოიდგინეთ აი ისიც ხომ მშობელია ყველა წმინდა ღვთისმშობელი და ისიც კი არა ის არის მშობელი ჯერ და ღმერთი განკაცდა მის მიერ მისგან შეისხა ხორცი წარმოიდგინეთ და მაინც როგორი თამდაბალი დარჩა ღმერთი აი ამ მისიას ყველას ხო ვერ არ გუნებდა იმიტომ რომ ხელად შეიძლება გაამაყებულიყო ამითი ადამიანი მაგრამ ღმერთმა იცოდა მისი სიმდაბლის შესახებ და სწორედ მას მისცა ეს გზა. ოღონ ეს გზა არ იყო მარტო ის, რომ აი ასეთი შვილი მყავს. ეს გზა ტკივილებით იყო სავს. და როგორი ტკივილებით, რომ წმინდა სვიმეო ღვთისმიურქმელი რას ეუბნება, რომ ესო დგასო მრავალთა დაცემად და აღდგინებათო და თვით შენ სულში გაივლის მახვილიო. ანუ ისეთ ტკივილს ნახავ შენ შენ ცხოვრებაში რომ აი შენ სულში მახვილი გაივლის ესე აღწერა ის ტკივილი წმინდა სვიმეონმა რასაც შეიგრძნობდა ყველა წმინდა ღვთისმშობელი იხილავდა რა თავის შვილს ჯვარზე გაკროს რომ სულში მახვილი გაივლის და ასეთი გარდამოცემა არსებობს რომ როდესაც ყველა წმინდა ღვთისმშობელს გამოეცხადა მთავარანგელოზი გაბრიელი და ახარა რომ შენ მადლი ჰპოვე ღვთის წინაშე და შენგან განკაცდება ღმერთი და იესოს დაარქმევს სახელათო თურმე ყველა წმინდა ღვთისმშობელი ფიქრობდა ამის შესახებ რომ რა ბედნიერი იქნება ის ადამიანი ვისგანაც ღმერთი განკაცდება ეს წინასწარმეტყველება ხო არსებობდა რამდენი წინასწარმეტყველება არსებობს ძველი აღთქმის ამის შესახებ რომ
უნდა მხსნელი მოვლენილიყო, ქალწულისაგან უნდა მოვლენილიყო, ჯერ კიდე ისაია წინასწარმეტყველი ამბობს და ეს ხო იცოდა და ამ ფიქრობდა თურმე რომ ნეტავიო იმ ქალბატონის მსახური მაინც იყო ვისგანაც ღმერთი განხორციელდება რომ იმისი დანახვის შესაძლებლობა მქონდეს ანუ კი არ ფიქრობდა რომ ნეტავი მე ვიყოს და ვინც ფიქრობდა რომ ნეტავი მე ვიყო მათგან არც ერთი არ იყო მაგრამ ვინც ფიქრობდა რომ მე კი არ ვიყო ნეტავი მისი მსახური მაინც იყო აი სწორედ მისგან ინება ღმერთ და ერთ-ერთი სასულიერო პირი ამბობს აი ყოვლადწმიდა ღვთისმშობელის თვითონ როგორ ოჯახში აღიზარდა ну დაიბადა სამ წლამდე აღიზარდა იქ რომელი ოჯახის თავადვე იყო თამდაბალი და რამ გამოიწვია მათში ეს სიმდაბლე ისიც განსაცდელებს უკავშირდებათ მრავალი წლის განმავლობაში წმინდა ივაკემას და წმინდა ანას შვილი არ ყავდათ და ესეც გარკვეულ სიმდაბლეს ბადებს ადამიანში და ესეც შემთხვევით არის ალბათ ღმერთმა მოამზადა ეს ნიადაგი სადაც უნდა ეს უმაგალითო შემთხვევა მომხდარიყო და ამიტომაც იყო რომ გაუკვირდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს როგორ უნდა მოხდეს ეს ჩემს თავს იმიტომ რომ მე მამაკაცი არ ვიცი და თავარანგელოზი უხსნის და ეუბნება რომ სული წმინდა მოვიდეს შენზე და ძალი მაღლისა იქ ფარვიდეს შენო და ამისთვისა შობილს ამას წმინდა ეწოდოს და ძე მაღლისო და ამიტომაცო შენგან შობილსა წმინდა ეწოდებაო და მაღლის ძე ანუ ღვთის ძე ეწოდება და შემდეგ კიდე მაგალითს მოუყანს რომ აი ელისაბედიცო ესენი ნათესავები იყვნენ ელისაბედი რომელიც იყო წმინდა ივანე ნათლისმცემლის დედა იყო ნათესავი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა და ეხა მაგალითს ეუბნება აჰა ელისაბედ ნათესავი შენი ისიც მიდგომილია ანუ ისიც ფეხბძიმეთ არისო და სიბერეშიო და ესე უკვე მეექვსე თვე არისო მისთვისო რომელსაცო ბერწი ერქვა ანუ როგორც სახარება ამბობს ლუკას სახარება პირველ თავში ელისაბედი უკვე გადასული იყო იმას აქვს რომ შეიძლება როცა შეიძლება ადამიან შვილი ყავდეს და აი ნახეო მას ისიც შვილს ელოდება უკვე ანუ უხსნის მაგალითებიცაც რომ ეს შესაძლებელია და ბოლოს ეუბნება რომ რამე თუ არ შეუძლებელას წინაშე ღვთისა ყოველი სიტყვაო ანუ ღვთის წინაშე არაფერი არ არის შეუძლებელი ეს სიტყვა შეიძლება რომ აღსრულდეს და ნახეთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პასუხი ერქვა მას მარიამ აჰა მხევალი უფლისა მე ყავ მე სიტყვისაებ შენისა აი მსახური ვარო უფლისაო მე ყოსო ის რასაც შენ ამბობ და აი როგორი თანდაბლობა ხო ისეთ რამეზე ეუბნება რომ მოხდეს ეს ჩემ თავს რასაც ამბობ რომ სამყაროში არ მომხდარა ეგეთ ზარი რაღაცა ისეთ უჩვეულოს ეუბნება რომ გონება ადამიანისა ვერ გაიაზრებს მაგრამ რადგან უკვე იმას მიხვდა რომ ეს ღვთისგან არის მაშინ იყოს ისე როგორც მას ნებოს და აი ნახეთ აი როგორ მინდობილია ღმერთზე და როგორ უნდა რომ რაც არ უნდა იყოს ღმერთს ემსახუროს რასაც დაავალებს ღმერთი ის გააკეთოს ესეც აი ჩვენთვის არის მაგალითი რომ ვიყოთ ისე რომ არა მე ეს მინდა და მე ის მინდა და მე იმითი უნდა ვემსახურო ღმერთს და მე ამითი არამედ იმითი რომ იყოს უფალო ნება შენ დაელოდო რასაც ღმერთი დაგავალებს და მე ის იმისთვის გამოითხოვო ძალა და ლოცვა კურთხევა რომ შეასრულო ის რასაც ღმერთი დაგავალებს აი ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მაგალითია და როდესაც მთავარანგელოზმა ახარა რომ ხსნელი დაიბადებოდა ეს მხსნელი არა ზოგადად კაცობრიობისა არამედ ჩვენ უნდა ვიფიქროთ რომ თითოეული ჩვენთაგანისა აი ჩემთვის მოვიდა ეს მხსნელი კონკრეტულად ჩემთვის კონკრეტულად ჩვენთვის ღვთისთვის თითოეული ერთი ადამიანისთვის აი ერთი ადამიანი რო ყოფილიყო დედამიწაზე იმისთვის მოვიდა და ჯოჯოხეთიდან უნდა გამოეხსნა ადამიანი და ჩვენ რო ჩავიხედოთ ახლა ჩვენს გულებში ვისაც ცოტა ყურადღებით ჩაუხედავს განა საკუთარ თავში ჯოჯოხეთს ვერ ვამჩნევთ
რა არის ჯოჯოხეთის თვისებები, ესე იგი, რომ ჩვენს გულში არის შური, არის უსიყვარულობა, ეგოიზმი საკუთარ თავზე ფიქრი მხოლოდ, არის ერთმანეთის გაუტანლობა, არის რაღაცა ერთმანეთის მიმართ უსიყვარულო დამოკიდებულება. და ეს ყველაფერი ჯოჯოხეთია. და ეს ყველაფერი ჩვენს გულში არის. თუ ადამიანი კარგად განიხილავს, თითოეული ჩვენთაგანი დაინახავს თავის გულში იმ ჯოჯოხეთს. თუ ადამიანი კარგად განიხილავს, საკუთარ ოჯახშიც დაინახავს ამ ჯოჯოხეთს. შეიძლება ადამიანი ამიწაზე ცხოვრობდეს, მაგრამ უკვე ჯოჯოხეთში იყოს და ასედაც არის, იმიტომ რომ ეს წუთისოფელი არ არის სამოთხე. ეს არის სამოთხიდან განდევნილთა ადგილი. ადამი და ევა განიდევნეს სამოთხიდან. მაგრამ ადამიანს შეუძლია, რომ აქვე იგრძნოს სასუფეველის სიხარული. და სწორედ ამისთვის მოვიდა მხსნელი და ჩვენ თუ დავაკვირდებით ჩვენს გულში, იქიდან ვერაფერს ვერ ამოძირკვა ღვთის დახმარების გარეშე. ვერაფერს ვერ შეცვლი იქიდან. აი გინდა გამოსწორდე, მაგრამ ისევ ისეთი რჩები. აი გინდა რომ რისხანება არ ქონდეს, მაგრამ ვერ აძლევ. გინდა რომ შური არ ქონდეს, ვერ აკეთებ. ერთი ასეთი ამბავი არსებობს, რომ ერთ ადამიანს ვიღაცა შეურაცხყოფას მიაყენებს და ეს აქედან მიაძახებს, რომ ბედნიერებას გისურვებო. და ვიღაცა ეკითხება, ის გლანძღავსო შენო, გაგინებსო და შენ ბედნიერებას უსურვებო. და ეგ რომ ბედნიერი იყოსო, მე არ გამლანძღავდაო, არ შემაგინებდაო. და მაგიტომაც უსურვებო ბედნიერებას. და ადამიანს გულში რო ქონდეს ის ბედნიერება და ანუ სასუფეველი რო ქონდეს, რასაც უფალი ამბობს, რომ სასუფეველი შორის თქვენსა არის, ანუ თქვენს გულშია, ის სხვა ადამიანსაც იმ სასუფეველის მიხედვით მოექცევა, რაც გულში აქვს. და თუ ადამიანს გულში ჯოჯოხეთი აქვს, მაშინ სხვასაც ასე ექცევა, როგორც ჯოჯოხეთი ითვალისწინებს. რა მიდგომები და რა ცხოვრების წესსაც ეს წუთისოფელი გვთავაზობს, ეგ ჯოჯოხეთი, ეგ ძალმომრეობა. მაგრამ რასაც ღმერთის თავაზობს ადამიანს, იქ სასუფეველი, იქ ერთმანეთზე ფიქრი. და იქ ადამიანის გული დამშვიდებულია. სადაც სინდისისადმი ერთგულება არის, იქ ადამიანის გული დამშვიდებულია. მაგრამ სინდისისადმი ერთგულება ვერ იქნება ღვთისშემწეობის გარეშე. იმიტომ რომ ადამიანი ყოველდღიურად ცოდვაში ვარდება. კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ აი ჩვენ რომელიც ახლა მოვედით, ახსარებავ თქვით, ვეზიარეთ, აი დღევანდელი დღით დამთავრდა 40-დღიანი მარხვა. ანუ ახლა ღამეა რო გათენდება ეს პარასკევიც და დღევანდელი დღეც რო ჩაივლის, 40-დღიანი მარხვა მთავრდება. შემდეგ იწყება ვნების შვიდეული, ანუ ჯერ ლაზარეს შაბათი, ბზობა, ვნების შვიდეული. ეს ცალკე მდგომი დღეებია, თორე დღევანდელი დღით 40-დღიანი მარხვა სრულდება. ეხაც რომ 40-დღიან პანაშვიდს გადავიხდით, ამით ისრულდება ეს პანაშვიდები. და რას ვამბობ, რომ ადამიანი თუ ფიქრობს, რომ მოდი ახლა მე კიდევ წავალ და დავიკარგები, ესე იგი, და ერთი წლის მერე მოვალ. წლიდან წლამდე კი არ უნდა ცხოვრობდეს ადამიანი ერთი ზიარებით, არამედ კვირიდან კვირამდე უნდა ცხოვრობდეს. შეიძლება ორი კვირა გავიდეს, მაქსიმუმ სამი კვირა გავიდეს, რაღაცა მოხდეს ობიექტური მიზეზი. ახლა წარმოიდგინეთ, აი რამდენჯერ ყოფილა, რომ მოკრივეები რო რინგზე დგანან და აი ზარის ხმა, რომელიც ანიშნებს, რომ ერთი რაუნდი დამთავრდა და მერე ამათ კუთხეში გაიყვანენ და ცოტა მოასულიერებენ, წყალში ასხავენ და დაალევინებენ, თუ ჭკუას დაარიგებენ ცოტა. რამდენჯერ გადაურჩენია ამ ზარის ხმას ადამიანი, რომ სულზე მიუსწრია, როგორც ითქვიან, რომ აი დაკრა, უკვე ითიშება ადამიანი, მაგრამ ეს ზარის ხმა და ანებებენ ჩხუბს თავს და ესეც მოჰყავთ და ცოტა მოასულიერებენ. ის ზარის ხმა ერთი წამითაც რომ იქით გადაწიო, დამთავრდა, ეს გაითიშება, ეგრეთ წოდებული ნოკაუტი, რასაც გაითიშება. რატო ვამბობ ამას?
პერიოდულად თუნდა მივიდეს ადამიანი აღსარებაზე, ზიარებაზე, რომ სული მოითქვას. ცოტა თუ გადაუწევ შენს თავს, სულიერად ეს დაემართება და რამდენ ჩვენგანს ემართება ხოლმე ეს. გაითიშება არა იმ მოკრივესავით, ძის კი არ დაეცემა ხორციელად. ხორციელად ივლის ორ ფეხზე იდგება, მაგრამ სულიერად გამოეთიშება ყველაფერს და არა ერთი ჩვენგანი გამოთიშული. Da mere moklet seyigi şokuri terapiya xorme saçiro ro çota azrze movides da es ra ari gansastelebi ragatsa unda shemtkhves mains da mains adamians ro mere çota gamopkhizdes da isev mivides an aghdgoma unda movides meore tslis vada ar davelodot amas ar davelodot ay adamiani tsinastaro ukve fikrobs ro აღდგომა გავა და მე აღარ მივალ кайხანი ტაძარში. ეს უკვე გულში რაღაცა ღალატსა გავს. იმ პრინციპების ღალატს გავს, რასაც ქრისტიანული ცხოვრების წესი ჰქვია. აი შინაგანად ამას გავს. მე ესე ვფიქრობ და არ ვიცი თქვენ დაფიქრდით. ღმერთი შეგვეციოს, აბა, რავას დაგვასწროს ყველა ღმერთმა და სულ გახარებულები გამყოფოთ.